მე ვარ ილია ტაკიძე, 6 წლის. ალა 7 წლის გავხდები. სწავლობ სკოლა პროგრესში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ჭამა და სიმღერა. უფრო მიყვარს სიმღერა. სიმღერა დავიწყე, როცა ვიყავი 2 წლის. 3 წლის რო გავხდი, შევედი ბასკეტბოლში. ბასკეტბოლი იმიტომ მომწონს, რომ ნიკიტა და ხათუნა, ნიკიტა მაცეკვებს, ხათუნა მამღერიებს. ნიკიტა და ხათუნა არის ჩემი მასწავლებლები. მე ვიცნობ სოფო ხალვაშს. ბასკეტბოლში იყო და იქ გავიცანი. სოფო არის წკვიანი და ლამაზი, აი ესე იგი. ხვალ წაგიყვან და გაგაცნობ. მე მინდა უკრავდე ვიოლინოზე და როიალზე. ძალიან ბევრჯერ მქონდა კონცერტი. ჩემი საყვარელი სიმღერა ორი რეზო. ეს პატარა ეზოს ყავდა ორი რეზო. ავანი მეტად 6 წლის. დაბუტული სხვებთან ადიანდნენ ერთად და არ ქონდა დადი. არაფრის არა ეზო და ორი ეზო ორივე ერთად 6 წლის პატარა ეზო და ორი ეზო ორივე ერთად 6 წლის. ჩემი საყვარელი მღერელებია ლუის არმსტრონგი, ბრუნო მარსი. მე ვიცი ლუი არმსტრონგის სიმღერა. I see trees of green, red roses too. I see the bloom for me and you, and I sing to myself, what a wonderful world. მე მინდა გამოვიდე მომღერალი. თუ მომღერალი ვერ გამოვა, მაშინ გამოვა ექიმი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი სპაიდერმენი. მე მინდა კონცერტი მქონდეს იტალიაში. მინდა გამოვიდე რანინაში. მე მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ კარგი კლასელები ყავს. ჩემ კლასში ჭკვიანია ლაზარე. ყველაზე ცელქია დავითი. მე ვარ ყველაზე მშვიდი, სიმპათიურიც ვარ. ყავს ძალიან ლამაზი შეყვარება. სოლს რომ მოვიყვან, ვიქნები 21-ის. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია თეონა დონაზე. იმიტომ მიყვარს ლამაზია, მხიარულია. სახლში ცხოვრობთ მე, დედიკო, მამიკო. მინდა მყავდეს და და ძმა. მამიკო არის ვაჟკაცი, მხიარულია, კაცია, ბიჭია, დიდია. დედიკო არის ლამაზი, ჭკვიანი, კარგი. ძალიან უყვარვარ და სულ მეხუთება. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული სენდვიჩი. ჩემი საყვარელი საჭმელებია ხინკალი და მწვადი. მე შემიძლია შევჭამო 100 ხინკალი. მე მინდა მაჩუქონ პლანშეტი. ჩემი საყვარელი თამაშია მგელობანა და ფეხბურთი. მე ვარ ძალიან კარგი ფეხბურთი. სულ გამაქვს გოლები. უკვე გავიტანე 10 გოლი. მე ვისწავლე ბევრი ასო. ბოლოს ვისწავლე ჭვას. ყველაზე უფრო მომწონს სასონგერე უ არ მომწონს ლ, იმიტომ რომ ლიმონი არასოდეს არ მიყვარს. მე მინდა მქონდეს სისწრაფის ზალა. ბედნიერება არის თამაში და დედიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.